თბილისშია პირველი. და ეს არის დედამიწეულ ცოდვებზე და შემდეგ როდესაც რა გველის ჩვენი ცოდვების შემდეგ, იცით რომ დასაწყისიდან დასასრულომდე იქნება. ერთია მხოლოდ ის უცოდველი უფალი ჩვენი, ჩვენ ყველა ერთად რომ მოგვავლინა და მას ყავს ბევრი ცოდვილი შვილი, მათზე რა გიქნათ ერთ-ერთი მეორე. კალამი მიჭირავს დღეს ერთ-ერთ მათგანს და უსწრებს ვანდო უფერულ ფიქრებს. ნეტა ამდენ ცხოვრება იწვევს, ცხოვრება არა, ცხოვრების წლები. და უკვე განლო 17 წელმა მე ერთ საათში 17 ჯერ ვცოდავ. ჩემი ცოდვების ვერ ვხედავ ბოლოს, მაგრამ დასაწყისს კი ნათლად ვხედავ. და იქვე უსწლებს ვატყუებ, ისიც კი არ ჩანს, მასაც ვერ ვხედავ. გვაქვს დასაწყისი და დასასრული. მიწანი ვართ და ვიქცევით მიწად. უმთავრესი კი შუალედია დასაწყისიდან გამვლი გზები. ადრე თუ გვიან ისიც მთავრდება და რა რჩება? მხოლოდ სახელი. ზოგი ამ სახელს ფეხქვეშ გათელავს, ზოგიც კი ჩაწერს ოქროს ზოდებით. ჩვენ გვაქვს იმედი მიტევებისა, რომ შეგვიგალებს უფალი ჩვენი. ჩვენ ყველა ცოდვა რომ მოგვეტევს, მართლა იქნება სხვა ჯოჯოხეთი? სხვა ჯოჯოხეთო, იმიტომ ვამბობ, რადგან ერთ-ერთზე ჩვენც გვინდა ეს.